sfârșit de acum, da, am... Am zis cu sfunțire de acolo. Am zis și că avea câte de iese cu măcăle șecere. Paize pe გაიმართა ვაქცინაციის საბჭოს მორიგი შეხვედრა სამი ძირითადი საკითხი იქნა განხილული ვაქცინაციის საბჭოზე. პირველი ეს გახლავთ ვაქცინების მიმდინარე შესყიდვების პროცესი. კოვაქსის პლატფორმიდან მოსალოდნელია, რომ საქართველომ დაიწყოს მოკლე ხანში მოლაპარაკება ნოვავაქსის და ჯონსონ ენ ჯონსონის დოზების მიღებასთან დაკავშირებით. ასევე ფაიზერის დოზების თემაზე არის, რა თქმა უნდა, სერიოზული წინსვლა და ველოდებით დაზუსტებული ინფორმაციას მიმდინარე პერიოდში. მიდის მუშაობა სინოფარმის დამატებითი დოზების მობილიზებაზე. ეს ყველაფერი შეთანხმდა საბჭოსთან. ასევე გასულ კვირაში იყო საუბარი ნოვავაქსის და მოდერნას ვაქცინების მობილიზებაზე და ყველა ეს დეტალი საბჭოს წევრებმა, რა თქმა უნდა, გაიარეს როგორც საჭიროებების, ასევე ფინანსური ხარჯეფექტურობის კუთხით და შესაბამისი გადაწყვეტილებები იქნა მიღებული. საბჭო გააგრძელებს სტრატეგიულ კომუნიკაციას ყველა მწარმოებელთან იმისთვის, რომ ვაქცინების მოწოდება წლის ბოლომდე შესრულდეს უმოკლეს ვადაში და ის დოზები, რომელიც გჭირდება, მივიღოთ. შემდეგი მნიშვნელოვანი საკითხი შეეხება ვაქცინაციის პროგრამის გაგრძელებას. როგორც მოგეხსენებათ, ამჟამად აქტიური ვაქცინაცია მიმდინარეობს სინოფარმის ვაქცინით, როგორც უკვე რეგისტრირებული მოსახლეობისთვის, ასევე ესენციური ჯგუფებისთვის, მათ შორის გახლავთ პოლიციის სამსახური, არის თავდაცვის სამინისტროს სამსახურები, ასევე იუსტიციის სამსახური, მედიის ჯგუფები, ტურიზმი, სადაც დაიწყო ვაქცინაციის პროცესი მიმდინარე კვირის განმავლობაში. დღეს ვაქცინაცია დაიწყო პენიტენციურ სისტემაში მსჯავრდებულებისთვის, რაც ასევე, რა თქმა უნდა, გაგრძელდება. გაგრძელდება ვაქცინაციის პროცესი ხანდაზმულთა სახლებში, უდიდესი ნაწილი მოცულია სათემო სახლებში, ბენეფიციარების ვაქცინაცია გაგრძელდება აქტიურად. ასევე აღსანიშნავია ის, რომ სინოვაკით ვაქცინაცია უკვე დაიწყება მომდევნო კვირიდან. თარიღს დამატებით დაავადებათა და კონტროლის ცენტრი გააჟღერებს. სინოვაკი ელოდება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ავტორიზაციას. ექსპერტების შუალედური დასკვნა, რომელიც დადებითად ახასიათებს სინოფარმის შედეგებს, უკვე გამოქვეყნებულია. ვფიქრობთ, რომ ავტორიზაცია მალე იქნება, თუმცა იმისთვის, რომ ეპიდემიური საჭიროებები სწრაფად იქნას მოცული და მოსახლეობას, ასევე ესენციურ ჯგუფებს ჰქონდეთ ვაქცინასთან ხელმისაწვდომობა, სინოვაკით ვაქცინაცია უკვე მომავალი კვირიდან დაიწყება, მოცვა იქნება 18 წლის ზემოთ ასაკობრივ ჯგუფებში. საბჭომ ასევე იმსჯელა იმ მიმდინარე საჭიროებებზე, რაც დგას ერთეულ შემთხვევებში ქრონიკული დაავადებების მქონე პირების ფაიზერით ვაქცინაციის თაობაზე. ამას ჯანდაც სამინისტრო პირადი განცხადებების საფუძველზე აკეთებს, როდესაც არის მძიმე დაავადება და პაციენტს აქვს განსაკუთრებული საჭიროება ფაიზერის ვაქცინაციით. ის ერთეული დოზები, რაც დაიზოგა პირველ ეტაპზე, არის გამოყენებული ორგანოგადანერგილებისთვის და ასევე იმ პირებისთვის, ვისაც აქვს სხვა ქრონიკული, მძიმე ქრონიკული დაავადებები.